რა ომი დუდუ. მოკლედ პირველ რიგში როგორ ხარ? ჯანმრთელობის მხრივ ხო ყველაფერი კარგად არის? გეგეგე, ჯანმრთელობის მხრივ რა მიჭირს? კარგად. იმდენად კარგად, რომ გული მწყდება, რომ ვამთავრებ. ნამდვილად საწყენი არის ეს ინფორმაცია, რომ გაჟღერდა ყველასთვის, ეგ ემოცია იყო. დავიწყოთ მაშინ პირველ რიგში იმ მიზეზით, თუ კარგად გრძნობ თავს, ფორმაში ხარ, რატომ მიიღე ეს გადაწყვეტილება? გადაწყვეტილება მივიღე იმიტომ, რომ ადრე თუ გვიან, ერთი წუთით ადრე თუ გვიან უნდა დამთავრდეს რაღაც, ხო, და დაიწყოს თქვათ სხვა რამე. ამიტომ მე მგონი, მიუხედავად იმის, რომ ფიზიკურად კარგად ძნობ თავს, ფიზიკურობის გარდა სხვა პირი ნიუანსია, მაგის გამო ეხლა ვარჩი დამთავრებულიყო, იმიტომ რომ ასეთი მარტივიც არ არის ხოლმე მაინც ჩემს ასაკში. ცოტა ახალი ჩამოსული ვიყავი ამ გუნჩიც. იმას არ მომოფო თქვა, ან გუნჩი ვერ მოვეწყე, ან რაღაც დავაკელი, ან რაღაც არ მოწონთ, არა, პირიქით, უბრალოდ მეც ასე თქვა, სიტუაცია ოჯახურად ისე მაქვს, რომ რაღაც ცოტა სასრაფოდ მომივიდა აქ ჩამოსვლა და ამიტომ მთელი ოჯახით ორგან მოუბარდი, ხო, და ამიტომ ცოტა დისტანციურად ვარ, ასე ვთქვა, და მიწევს ხოლმე ესე წასვლა წამოსვლა მეც ოჯახსაც, ხო, და ამიტომ მომავალი წლისთვის უეთ ოჯახური მდგომარეობიდან გამომდინარე, პირადი მდგომარეობიდან გამომდინარე, ესე ვარჩიე, რომ მოყოლიყო პლუს ერთი წელი და მეტი უკვე, ხო, ისეთ ასაკში ვარ, რომ მეტი აღარ იქნებოდა თქვა უმაღლეს დონეზე რომ მეთამაშა, და ამიტომ, ხო, აღარ მივდა ესე ამდენი ხანია, ეს ცოტა ოჯახიდან მოშორებული ყოფილიყავი, მე ოჯახის არევა დარევას ბავშვების აღარ, და ამიტომ ეს პერიოდი იყო, როცა საუკეთესო მომენტი იყო ალბათ იმისთვის, რომ მოვჩენილიყავი იმ დონეზე, რა დონეს ვითამაშე, და სამოყვარულო დონეზეც. იცი რა, ის კი არა, რომ რაღაცა მეზარება ან რამე თამაში მე, მაგრამ ერთი მიზეზის გამო, რომ ჩემი აზრით ისეთ სიამოვნებას ვერ მივიღებ ამ საქმიდან, რა სიამოვნებასაც ვთქვათ ვიღებდი მთელი ამ წლის წლების განმავლობაში, და ამიტომ მირჩევნია ვთქვათ მოვჩე, ამოვძვრო ჩემი თავი, მოვჩე იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც ვთქვათ სურვილი მაქვს, რა ეტაპზეც თამაში მანიჭებს ბედნიერებას რა. გასაგებია. ბოლო ტური დარჩა, ხო? როგორც კი, ბატონო. ვიცით, ტოპ 14-ში. აჰა. ხომ არ გეგმავს გუნდი ბოლო ტურში შენთვის რაიმე გასაცილებელი ძირე ცერემონიასავით მოწყობას? ხომ არ არის შენთვის ცნობილი? არა, ჩემთვის არ არის ცნობილი და ფიზიკურად ცოტა შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ თქვათ ვერ მომიწევს ამ ბოლო თამაში გამომდინარე ცოტა რაღაცა დაძაბული, ძირა თამაშის დაძაბული დამთავრებისთვის, იმიტომ რომ რაღაცა მომივიდა საჭიდან შელაპარაკება ის გამოც, მომცეს სანქცია და ამიტომ არ შემიძლია ცოტა ბევრი კვირა თამაში, და ამ მომენტში, ნუ, მე ერთი კვირა გამისდება, ესე გამოდის რა. ამიტომ არ იქნება გასაცილებელი თამაში თავისთავად, თუ რამეს გეკმავდა გუნდი, არ ვიცი. ევროპის დაგეგმა შეუძლებელია ეს, მაგრამ ახლა ჩემზე დიდი მოთამაშეების წასულა გაცილების გარეშე, და ამიტომ ეს არ არის პრობლემა. გორია, შენი ემოცია, როდესაც უკვე იცი, რომ აი ამ ხელა უდიდესი და ძალიან მაგარი კარიერა, მოთამაშის კარიერა სრულდება? იცი რა, არ ვეცი, ჯერ შეიძლება ვერ ვაცნობიერებ, მაგრამ საკმაოდ, ანუ ეს წელიწადიც ისე მქონდა მე, რომ ეს წელიწადი მქონდა ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი თავის ამოწურვის წელიწადი, როცა მინდოდა ალბათ, ნუ, ყველაფერში, ხო, მით უმეტეს სპორტშიც რაღაცა შენი გეგმებია, რაღაცა შენი მიზანდასახულება, ნამდასახულება რა, რისთვისაც ვთქვათ მიიწევ, რისთვისაც ვთქვათ გინდა რომ გააკეთე.
ერთ ხო რაღაც ყველაფერი ეს უნდა ნენელა მოიხვეჭო ეს ერთბაშად არ მოდის ხო და მეც რაღაცა ჩემი მიზნები მქონდა ნუ პირად კარიერაშიც ვამბობ პირად ასე ვთქვათ სპორტულ კარიერაში ვამბობ ხო რაღაც იქ მაგალითად ზოგადად ჩამოვედი მქონდა ამის ბედნიერებები რომ სხვადასხვა გუნდთან ყველა კატეგორიაში სადაც ვითამაშე მაქვს ტიტული პირველ ადგილს გულისხმობ და არა მეორე ადგილს და მეორე ადგილი ძალიან ბევრი მაქვს რომელიც არ იცლება ხო ასე ვთქვათ ანუ ერთადერთი რაც დარჩენილი მქონდა თავისთავად მინდოდა რომ ფიზიკურად ისევ და ისევ რადგან კარგად ვნოდი თავს არ მინდოდა დამენებებინა და ამიტომ ველოდი შარშან წელს ბოლო წუთამდე ასე ვთქვათ რაც მე დასახული მქონდა მიზნად რომ მეპოვა გუნდი სადაც ვითამაშებდი უმაღლესი დონის და გამიმართლა ისევ და ისევ და ვიპოვე გუნდიც მაგრამ ლეოს ამას დამატებული იყო რომ მინდოდა ის ჩემი თქვათ რაღაცა მიზანი რაც მქონდა ის მოგროვების და თამაშის ეს გამეკეთებინა იმიტომ რომ მაგდა 12 თამაში ნუ ეს ჩემი პირადი ის არის რაღაცა მიზნები და ამიტომ ხო მინდოდა თავისთავად ესეც შევასრულე ის არ არის რომ თქვათ კმაყოფილი მივდივარ და მეტი არაფერი არ მინდა ანუ თავისთავად რატომაც არა მაგრამ ისიც უნდა დავუშვათ და უნდა გავითავისოთ რომ ერთ დღეს ყველაფერი მთავრდება მით უმეტეს სპორტი და კარიერა სპორტული კარიერა ხო ახლა ყოველი ადამიანი ვეითამაშებს სიცოცხლის ბოლომდე რას მოვაყოლე იმას რომ როგორი არ შეგრძნება ხო შეგრძნება შეიძლება კიდე კარგად ვეითავისოთ ხო იმის და მიუხედავად რომ ასე თუ ისე რამოდენიმე თვეა უკვე გრძნობდი რომ ეს იყო ჩემი ბოლო წელი ჩემი პირადი სიტუაციიდან გამომდინარე მაგრამ მაინც ის მომენტია რომ მიუხედავად ამის ხო ეს კვირა ისეთი კვირა ასე ვთქვათ ვარჯიშზე ყოველდღიურობაშიც უკვე ეს რა არის მაგალითად მე პირადად რამდენჯერ მიფიქრია ვთქვათ სხვაზე მიფიქრია სხვის შეხედვარე მიგვწნია მაგრამ პირადად რომ ორგანიზმი უფრო სხვა არის ყოველი რუტინა რო იტყვიან გაღვიძების მომზადების წასვლის მისვლის, თქვათ, გამოსვლის, დაწყების, ყველანაირი ურთიერთობა, ყველანაირი გამარჯობა, ყველანაირი პატარა ჟესტიც კი, თქვათ, ადრე როგორ ვაგვირდებოდი, ეხლა ყველაფერს უყურებ ისე, რომ ეს არის ბოლო, უკვე ეს კვირა დავრჩა მე სალაჩო, ასე თქვათ, პროფესიონალურად. ხო და რაღაც ისეთი შეგრძნება, ცოტა გულის დამწყვეტი ალბათ იტყვიან, მაგრამ ისე და ისე არ მწყდება გული, იმიტომ რომ თქვათ, მქონდა ეს ბედნიერება, მქონდა ეს საშუალება და მქონდა ეს იღბალი იმის, რომ პირადად მეგზუნდა გამილო ეს გზა, მე არ ვიტყვი, რომ იცი რა, ძალიან კარგი, კარგია, ძალიან კარგია, მაგრამ ძალიან რთულია. ადვილი არც ერთი პროფესია არ არის, ადვილი ცხოვრება არ არის, მაგრამ მაინც ისეთი მარტივი არ არის, როგორც თქვათ, გარიდან გვეჩვენება, ამიტომ ეს ყველაფერი ხო ეს ყოველი დეტალი ყოველი წამი წუთი თუ ყოველი მოქმედება ხო ელემენტარულად საუბარი მოქმედება გასახდელში ყოფნის ბოლოა ასე ვთქვათ ხო და ამიტომ რაღაც სხვანაირად სხვანაირად გრძნობ თავს ხო და ისეთი ემოციურია მაგრამ ჩვეულებრივი მომენტია ალბათ შემდეგი რაც მინდა გითხო არის ხომ არ გაქვს უკვე ნაფიქრი ან სურვილი რაიმე ახალი ეტაპის ცხოვრებაში ისევ რაგბის მხრივ. შენ ძალიან დიდი კარიერა გაიარე და უმაღლეს დონეზე მიიღე ძალიან მაგარი გამოცდილება. ხომ არ გაქვს ნაფიქრი როგორი იქნება შენი სამომავლო კარიერა? ნაფიქრი მაქვს, მოფიქრებულიც დაახლოებით მაქვს, მაგრამ რამდენად არ იმართება ესე და განხორციელდება ეს არ ვიცი. მაგრამ რა ვიცი, რაოდენ გასაოცარიც თუ გასაკვირიცა უნდა იყოს, არ ვაპირებ და არ მინდა ჩემი, ვთქვათ, მომავალი კარიერა გავაგრძელო ისევ რეგბიში. იმიტომ რომ არ არის ეს ის მომენტი რომ თქვათ მე რეგბი მომფეზრდა რეგბმა დამალა არაფერი კი ამასაკამდე რაც ყოველდღიურად სიამოვნებას მანიჭებს და ამიტომ თამაშობ მხოლოდ ამასაკამდე ნამდვილად არანაირი სხვა რამის გამო ეს არის მხოლოდ ის რომ ვიღებ სიამოვნებას ისევ რეგბის თამაშით ვარჯიშით და იმ ყოველდღიურობით რაც
ჩემი პირველი პროფესია და საქმიანობა, ასე ვთქვათ, და არა მარტო პროფესია, მაგრამ ბავშვობაშივე ესეთი ენთუზიაზმი მქონდა და ესეთი სიყვარული ამ საქმისადმი. ამიტომ არც ერთი დღე არ ყოფილა ისე, რომ რაღაცა დამეგმოს რეგბი, რატო ვითამაშე ან რატო ვთამაშობ. არა, სიამოვნებას ისე ვიღებ, ძალიან დიდ სიამოვნებას, ამიტომ ეს იმის გამო არ არის, რომ ვთქვათ, რეგბი მომბეზრ და ისე ვამბობ. მაგრამ მაქსიმალურად ვეცადე, რომ ჩემი თავი ამომეწურა მოთამაშის ამპლუაში, როგორც მოთამაშე, და ვთქვათ, გულის წყვეტა არ ქონოდა მე. არ მინდა იგივე რეჟიმში ვიყო, რაც მოთამაშის პერიოდში რეჟიმი მქონდა, და იგივე საქმე არ ვაკეთოს, ნუ იგივე კონკრეტ არ ვაკეთოს საქმე. ამიტომ მირჩევნია, რომ ვთქვათ, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეს პირველი წელი, ეს ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, როცა ვთქვათ, საერთოდ გამოვეყო რეპს და მერე შევხედოთ, არ ვიცი, მაგრამ მგონია, რომ ვიპოვ ისეთ საქმეს, რომელიც შემიყვარდება და გავაკეთებ. იმას არ ნიშნავს, რომ რეგბი საერთოდ ამოვარდე შემდგომ, უბრალოდ ამ საქმიანობიდან გამომდინარე მინდა, რომ ვთქვათ, რეგბიდან წამოვიდე საერთოდ, რაღაც სხვა რამის გაკეთება შევეცადო და შემდეგ შევხედავ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისევ და ისევ ვიქნები პირველი ქომაგი, ვიქნები პირველი მაყურებელი და ვიქნები გულშემატკივარი აბსოლუტურად იმ გუნდებისა თუ ნაკრების, რომელშიც მითამაშე და რომელშიც კარგად გრძნობდი თავს. ესე იგი, ახალი ჩელენჯის ძიებაში ხარ. კი, ძიებაში უფრო არ ვარ, ალბათ მცდელობაში ვარ, რამდენად გამომივა. ალბათ რაღაც მოფიქრებული მაქვს, მაგრამ ნახოთ რა გამომივა. იმიტომ რომ რაღაც არ მიყვარს წინასწარ რაღაცაზე ლაპარაკი და მით უმეტეს რაც დაწყებულიც კი არ მაქვს. იდეის დონეზე არის, რაღაცა საფუძველი ჩაყრილი მაქვს, მაგრამ ნახოთ რამდენად შევძლებ. ესმის, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი გამოგივა. ნახოთ, ნახოთ, იმედია, იმედია. ბოლო შეკითხვა, როგორ ან როგორ გაქვს გეგმაში დარჩები საფრანგეთში, თუ ხომ არ ფიქრობ საქართველოსკენ დაბრუნებას? ხო, პირდაპირ გეტყვი იმას, რომ ესე საფრანგეთში სრულად დარჩენას არ ვაპირებ და არც უსურვებ ჩემს თავს და არც ჩემს ოჯახს. არ ნიშნავს ეს იმას, რომ ვთქვათ, ამ ქვეყანას ვკმობდე პირიქით, ძალიან ვაფასებ და ძალიან მადლობელიც ვარ, მაგრამ სამშობლო არის საქართველო, სადაც დავიბადე და გავიზარდე, და ამიტომ რა თქმა უნდა საქართველოში დავბრუნდები. მაგრამ ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ პირდაპირ არ წამოვალ საქართველოსკენ და აქეთ შევეცდები რაღაც ჩემი ახალი ცხოვრების დაწყებას, ასე ვთქვათ, კარიერულად. ნახოთ, მოგეთ, პროფესიულად რა გამომივა, ეს ნახოთ, მაგრამ ამიტომ ესე დარჩენას ნამდვილად ავაპირებ და ყველაფერი რაც ვთქვათ აქ შეიძლება შევიძინო თუ ვისწავლო თუ ავითვისო, რა თქმა უნდა უსურვებდი ჩემს თავს, რომ მოვახმაროთ ჩემს ქვეყანას და ჩემს მიწა-წყალზე ვთქვათ შევძლო ამ ყველაფრის გაკეთება, ეს დაწყებული რეგბი და თუ სხვა ნებისმიერი საქმიანობიდან საქმიანობით დამთავრებული, და ამას უსურვებ ალბათ ყველას, იმიტომ რომ მე არავის არც ვკმობ, არც ვკითხავ და არც ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ალბათ ყველაზე კარგი ეს იქნება, რომ შევძლებთ ქვეყნიდან გასვლას მხოლოდ იმიტომ, რომ ადრე თუ გვიან დავბრუნდეთ უფრო გაზრდილები და მეტად განვითარებული. მადლობა ძალიან დიდი, რომ დრო გამონახე. როდესაც ჩამოხვალ და გექნება დრო, შენთან ინტერვიუ ყოველთვის საინტერესოა ჩემთვის და არასდროს მბეზრდება. წარმატებები ხარ, მადლობა ყველა საქმეში და ყველა მიზანში, რაც დასახული გაქვს, და კიდევ ერთხელ მადლობა, რომ დრო დაგვითა. მადლობა, მადლობა ნახვამდის, ბედნიერად.